ჩემი მუსიკასთან ურთიერთობა დაიწყო სულ პატარაობიდან 6 წლიდან ალბათ. შოლუმ მიმიყვანეს მუსიკალურ სასწავლებელში და ასევე უკრავდი ხალხურ საკრავებზე იქ. მღეროდი დიდი ხნის განმავლობაში ხალხურ სიმღერებს, დაახლოებით 9 წლის განმავლობაში და ასე რომ სულ მქონდა ურთიერთობა მუსიკასთან ძალიან ახლო. შემდეგ ისე მოხდა რომ შევეში მუსიკას გარკვეული პერიოდით და გავაგრძელე სწავლა უნივერსიტეტში. რაც და მქონდა დაახლოებით 2-3 წლიანი პაუზა. მაგრამ ყოველთვის უსმენდი ამ ახალ მუსიკას, ყოველთვის ვცდილობდი რომ მომეძიებინა ახალი მუსიკა, რაღაც ახალი გამეგო თანამედროვე მუსიკალურ მიმდინარეობებში და შემდეგ აღმოვაჩინე რომ იყო რაღაც სასწავლებელი, სადაც ასწავლიდნენ DJ-ings და ელექტრონულ მუსიკას. გადავწყვიტე მივსულიყავი და შევისწავლე DJ-ing-ი. ცოტა ხანში უკვე უკრავდი და შემდეგ მივხვდი რომ საკმარისი არ იყო ჩემთვის მხოლოდ DJ-ing-ი და გადავწყვიტე რომ მესწავლა მუსიკის წერაც. შემდეგ ჩემი პირველი ნამუშევრები, ასე რომ ვთქვათ, მე ძალიან არ მომწონდა რამოდენიმე ნამუშევარი და არც არის გამომზევრებული, ასე რომ ვთქვათ. შემდეგ უკვე ასე თუ ისე მუსიკის სახე მიიღო შედარებით წინა ნამუშევრებთან. დაინტერესდნენ, დავდე ინტერნეტში და დაინტერესდნენ რამოდენიმე უცხოური ლეიბლი. რის შემდეგაც გამოვიდა რელიზები და მივხვდი რომ ეს მხოლოდ ეს უბრალოდ გატაცება აღარ იყო და ჰობი არ იყო და უფრო სერიოზულად მოვეკიდე ამ საკითხს. მოხვდი ჩარტებშიც რამოდენიმეჯერ, გამოვიდა ჩემი ფირფიტაც. მაგალითად მქონდა უფრო მოთხოვნა ჩემი მუსიკაზე, მსმენელიც უფრო იქ უფრო მეტი მყავდა. უფრო გამიცნო ქართულმა მსმენელმა მას შემდეგ განსაკუთრებით როცა ელექტრონავტი გავხდი. და რა თქმა უნდა, ეს ძალიან ისეთი დასაფასებელია ჩემი მხრიდან, რომ ხალხის ნდობა მოვიპოვე და ელექტრონავტი გავხდი. შრომის დაფასების კუთხით ძალიან ცუდი მდგომარეობაა ჩემი აზრით, იმიტომ რომ არა მარტო მხოლოდ ჩემ თავზე ვსაუბრობ ამას, არამედ სხვა არტისტებზეც, რომლებიც ჯერ არ ჩანან, მოდის ახალი თაობა, ასევე და აკეთებენ მუსიკას, საინტერესო მუსიკას და უნდათ რომ დაიმკვიდრონ თავი თბილისში და ასევე მოთხოვნადი იყვნენ ისევ საქართველოში და არა საზღვარგარეთ. ამის გამო უბრალოდ გიწევს შემდეგ ეს არა მარტო ეს შეიძლება უკვე გაცვეთილი თემაა, მაგრამ არტისტებს უწევთ საზღვარგარეთ რაღაც მოძებნა სცენის. მეც დავფიქრდი წასვლაზე, დავფიქრდი არა, უფრო მოწვევა მაქვს რომელიღაც კლუბში, ბერლინში, ერთ-ერთ კლუბში, სადაც უკრავ და შემდეგ მივდივარ საზღვარგარეთ ალბათ ცოტა დიდი ხნით. რაც შეეხება მუსიკალურ განვითარებას თვითონ თბილისის და საქართველოში, მე ვთვლი რომ არიან ძალიან საინტერესო არტისტები, ვინც ვითარდებიან, მაგრამ გარემო არანაირად არ ვითარდება. მათთვის რომ შეეძლოთ თავის თვითრეალიზაცია, ანუ თვითრეალიზაციის პრობლემა არის. კულტურა არ არის რომ არტისტი რო უკრავს ელემენტარულად ბილეთი იყიდოს მსმენელმა.
მე მგონი ამით უფრო გამოსწორდება სიტუაცია, რომ რაღაც ექნება თუნდაც იმისთვისაც არის საჭირო, რომ განვითარდეს მუსიკალურად, ქონდეს საშუალება შეიძინოს რაღაც გარკვეული აპარატურა, რის მეშვეობითაც უკეთესი გახდება მისი მუსიკა და უფრო მეტი სტიმული ექნება და განვითარება მას ჩემი აზრით ასეა. ვიმყოფებით კლიპის გადაღებაზე, საინტერესო მიმდინარეობს შემოქმედებითი პროცესი. კლიპის გადაღება მიმდინარეობს ჩემს ერთ-ერთ ტრეკზე, რომელსაც ქვია When She Said. ის შეიქმნა დაახლოებით 2 წლის წინ. იყო ნომინირებული ასევე ელექტრონაუტებზეც. იყო მოთხოვნები სხვადასხვა ლეიბლებისგან, მაგრამ ჯერჯერობით თავს ვიკავებ, რომ სადმე გამოუშვა ეს ტრეკი.
რამოდენიმე თვის მერე ერთ-ერთი ესე ვიტყოდი პირველი საღამოა ჩემთვის, იმიტომ რომ მე Unique-ი კაი ხანია აღარ მახსოვს და დღეს ვიხსენებ. ვთქვი რამენერე შევეწყო საუნდით მსმენელს, მენეჯმენტს და ასე შემდეგ. ყველა ძალიან ხოძია და ყველა ძალიან მოსწორდება და რა ვიცი. მე პირადად შარდებზე დავკვრა ანსამბლებს. მაგრამ ხალხისგან ხედავ შენ სიტყვა იყოს პოზიტივს. რამოდენიმე ტრეკი დაუკარი, გავთირშენ, ღეროდნენ, ჩავარდე. ანუ შევიყვანე, გავუსწოდათ, ანუ ამ ხალხისგან მე ხედავ მხოლოდ კომერციას, მეც არაფერს, მაგრამ არის რაღაც კატეგორია, ვინც მუსიკას აფასებს, ვისაც ახსოვს ძველი ტრეკები, ვისაც ახალი ტრეკიც იცის და მელოდება რას დაუწყო.